მოგესალმებით. დღეს გვაქვს მერვე გაკვეთილი და გაკვეთილი დავიწყოთ ახალი სიტყვებით. რისა ეს არის გარდა ამისა, life, სიცოცხლე, არსებობა, circus, ცირკი, pictures, ფილმი, screen, ეკრანი, adventure, თავგადასავალი, script, კინოსცენარი, script writer, სცენარის ავტორი, feature film, მხატვრული ფილმი, სიუთებლო შესაფერისი ან სიუთებლო ვარგისი. Besides, life, circus, pictures, screen, adventure, script, script writer, feature film, სიუთებელ ან სიუთებლო. ფრაზები. Please bring me a bottle of mineral water. თუ შეიძლება მომიტანეთ ერთი ბოთლი მინერალური წყალი. There is no shower in my room. ჩემს ოთახში არ არის შხაპი. When will it be ready? როდის იქნება მზად? I left purse in my room. საფულე დამჭა ოთახში. Leave დატოვება, წასვლა არის და არაწესიერი ზმნა ისვის ფორმას არის left. Have there been any calls for me? ჩემთვის ხომ არ დაურეკავთ? Been არის to be ყოფნაზმნის წარსული ფორმა. Was, were და present perfect-ში არის be. I'm expecting someone. ჩემთან უნდა მოვიდნენ. Please make up the bill. გთხოვთ წარმოვიდგინეთ ანგარიში. Please bring me a bottle of mineral water. There is no shower in my room. When will it be ready? I left purse in my room. Have there been any calls for me? I'm expecting someone. Please make up the bill. I'd like to pay just now. მინდა ახლავე გადავიხადო. Where should I sign? სად უნდა მოვაწერო ხელი? Which counter would I go to? რომელ ტახტთან უნდა მივიდე? Can you cash this check for me? შეგიძლია ეს ჩეკი გამინახდო? Where can I exchange money? სად შემიძლია ფულის გადაცვლა? I'd like to pay just now. Where would I sign? Which counter would I go to? Can you cash this check for me? Where can I exchange money? და გავიმეოროთ კუთვნებითი ბრუნა. Possessive case. My ჩემი, your შენი, his მისი მამრობითში, her მისი მდედრობითში, our ჩვენი, their მათი. My, your, his, her, our, their. აგრეთვე გავიმეოროთ წინა ეტაპზე ნასწავლი აწმყო სრული დრო. Present perfect tense. აწმყო სრული დრო ვიცით, რომ გამოხატავს მოქმედებას, რომელიც მოხდა ცოტა ხნის წინ და შედეგის სახეზეა. რომელიც მოხდა წარსულში რამდენჯერმე და განმეორდა. რომელიც ცოტა ხნის წინ მოხდა და დრო არ არის მითითებული, ანუ აწმყო სრულ დროს და დროს არ ვუთითებთ. იწარმოება have, has დამხმარე ზმნით და ნამყო დროის მიმღეობით. მაგალითები: Have you drunk tea? დალია ჩაი? I have eaten supper already. მე უკვე ვივახშინე. Where have you been? სად იყავი? He has read the book. მან წაიკითხა წიგნი. ანუ წარსულ დროში ჩვენ ვიყენებთ ნამყო განუსაზღვრელ დროს. Drank. აწმყო სრულ დროში drank. აგრეთვე წარსულ დროში ნამყო განუსაზღვრელ დროში არის ate, აწმყო სრულ დროში eaten და ასე შემდეგ. აგრეთვე გავიმეოროთ და ვისწავლოთ არაწესიერი ზმნები. Irregular verbs. To have, has, had, had. ქონა ყოლა. ანუ ზმნის საწესო ფორმა არის have, has, ნამყო განუსაზღვრელი არის had და აწმყო სრულ დროში ვიყენებთ აგრეთვე has. To be, was, were, been. ყოფნა. To see, saw, seen. დანახვა. To go, went, gone. წასვლა. To take, took, taken. აღება. To read, read, read. წაკითხვა. To come, came, come. მოსვლა. To give, gave, given. მიცემა. ანუ present perfect tense-ში აწმყო სრულ დროში ვიყენებთ ნამყო დროის მიმღეობას had, been, seen, gone, taken, read, come, given და ასე შემდეგ. წარსულ დროში, სადაც დროს ვუთითებთ და ვაკონკრეტებთ, ანუ მოქმედება მოხდა გუშინ, გუშინ წინ, გასულ ღამეს და ასე შემდეგ, ნამყო განუსაზღვრელ დროს had, were, saw, went, took, read, came, gave და ასე შემდეგ. საჭირო არაწესიერი ზმნების ზეპირად სწავლა. New words ახალი სიტყვები ფრაზებიდან გამოძინა. შავი არის შხაპი, towel პირსახოცი, pay ფულის გადახდა, bill ანგარიში, check ჩეკი, cash განაღდება, counter დაახლე, sign ხელის მოწერა, shower, towel, pay, bill, check, cash, counter, sign. საჭიროა სიტყვების როგორც ზეპირად, ასევე წერის სწავლა, გრამატიკის ყოველი დღე გამეორება განმტკიცებისთვის და ფრაზების სწავლა. გაკვეთილი დღესამით დასრულდა, მომავალ შეხვედრამდე.